Protestis მეორე დღემ კალმახელიძის უწყების დუმილის ფონზე ჩაიარა ფეისბუქში დაგეგმილ საპროტესტო აქციას დღეს კიდევ ბევრი ახალგაზრდა შეუერთდა. Აქციის მონაწილეებმა პატიმართა უფლებების შელახვა გააპროტესტეს და თანამდებობიდან სასჯელაღსრულების მინისტრის გადადგომა მოითხოვეს. Ნუ გადააყენებთ დამნაშავეს გაუშვით ციხეში. Იმედა დარსალიეს რეპორტაჟი. Პატიმარჩის კანონი და არაჯალათი გადადგეს ხათუნა კალმახელიძე, სადისტები. Ამშინა არსის ტრანსპარანტების და აქცია სოციალურ ქსელებში დაიგეგმა. Ახალგაზრდები პატიმრების წამებას და სიკვდილიანობის გაზრდას დღეს რუსთაველზე პარლამენტთან აპროტესტებდნენ. ჩვენ შევეკითხოთ დღეს ქალბატონ კალმახელიძე და ჩვენ ხელისუფლებას ქათუ ციხეებში ხდება ისეთი კომფორტი შეიძლება ადამიანს ხოვრება მოუნდესობა გავ. Ჩვენ არ გვიქვის ამ ადამიანების დემოკრატია და კომფორტი არის ადამიანების სემა. არ შეიძლება სასჯელაღსრულების დეპარტამენტში აწამო ადამიანები, ეს არ არის სასაკლაო. Socialur ქსელებში აქციის დაგეგმვამდე კალმახელიძის უწყებასთან აქცია მედის წარმომადგენლებმა მოაწყვეს. მათ მინისტრთან შეხვედრა და პატიმარ ზურაბ დელიანიძის გარდაცვალებასთან დაკავშირებულ შეკითხვებზე პასუხები მოითხოვეს. სასჯელაღსრულების მინისტრი ქართველ ჟურნალისტებს არ შეხვდა. მოთხოვნა იყო რომ შეხვედროდა მინისტრი, იმიტომ რომ ამ საქმესთან დაკავშირებით არსებობს უამრავი კითხვა, უამრავი ეჭვი. ბოლო ერთი წლის განმავლობაში საქართველოს ციხეებში 154 პატიმარი დაიღუპა. საშილასრულების დაწესებულებებში პატიმართა წამებისა და არაადამიანური მოპრობის შესახებ ინფორმაციას აქვეყნებს სახალხო დამცველის აპარატი. პატიმართა უფლებების შელახვასა და წამებაზე საუბრობენ არასამთავრობო ორგანიზაციებიც. მშავდებულთა უფლებების დარღვევაზე განცხადებები კეთდება საქართველოს პარლამენტშიც, სადაც უმცირესობამ კალმახელიძის გადადგომას კი მოითხოვა, თუმცა მართველმა პარტიამ ამ მოთხოვნას მხარი არ დაუჭირა. ეს კადრები კი თებერვალში დანის 18 სამკურნალო დაწესებულებაშია გადაღებული, იქ სადაც რამდენიმე დღის წინ ორი პატიმარი დაიღუპა. პრეზიდენტმა და საშილასრულების მინისტრმა ახლად გახსნილი საზოგადოებრივი მისაღები დაათვალიერეს, სადაც პატიმრების სანახავად მისული ახლობლებისა და ოჯახის წევრებისათვის კომფორტის შექმნაზე ისაუბრეს. ჩვენ უადვილებს ცხოვრებას და არსებობას, რომ დამცირება გწელდება, ყველა დიდი დამცირება იყო ახლოს. მომავალ კვირას სოციალურ ქსელებში პატიმრებთან დაკავშირებით კიდევ ერთი არციის დაგეგმვას აპირებენ. შეწყდეს პატიმართა წამება. ასეთი იქნება ახალგაზრდების მთავარი ლოზუნგი, სადაც ხათუნა კალმახელიძის გადაღენებას კვლავ მოითხოვენ.